ცხინვალის რეგიონში მყოფი ქართველი სამშვიდობოების მანქანით სოფელ ერგნეთის მიმართულებით მიემგზავრებით. ერგნეთამდე ერთი რუსული საგუშაგო უნდა გავიაროთ. ესაა მეღრეკისი. აქ რუსი ცისფერ ჩაფხუტიანები დგანან. 14 ივნისს შუაღამისას, როდესაც ქართული სოფელი ინტენსიური სროლის შედეგად დაიცხრილა, რუსმა სამშვიდობოებმა რეაგირება არ მოახდინეს. ქართულ სამშვიდობოებს ცეცხლი დაახლოებით ღამის 12 საათზე გაუხსნეს. აქედან კარგად ჩანს ცხინვალი და სავარაუდოდ ის ტერიტორია, საიდანაც ქართული სოფელი ერგნეთი დაიცხრილა. ცეცხლი სავარაუდოდ ცხინვალთან მდებარე ასფალტის ქარხნის მიმდებარე ტერიტორიიდან გაიხსნა. ეს ტერიტორია ბანდფორმირებების თავშესაფარს დიდი ხანია წარმოადგენს. 14 ივნისის ღამეს მათ უპირველეს სამიზნეს ქართული სამშვიდობოები წარმოადგენდა. სროლები იყო მამისანთუბნიდან, ცარზიდან, ეგრეთ წოდებული ასფალტის ქარხნიდან. მიმართულება იყო ქართული სამშვიდობო ოცეული, რომელიც განთავსებული არის ერგნეთში. მათ მისამართით პოლიციის საგუშაგოს ესწოდნენ ერგნეთში და შემდგომ გადაიტანეს ცეცხლი ნიქოზე. დაშავებულები არ ყავს, მაგრამ საგზნოდ არის დაზიანებული შენობა ნაგებობები. სახლები თვითონ ადგილობრივი მოსახლეობის. კადრში აშკარად ჩანს, თუ როგორ დაზიანდა შენობები. ერგნეთში მდებარე ქართველი სამშვიდობოების საგუშაგოს გარდა დაზიანდა საცხოვრებელი სახლებიც. ერგნეთის მაცხოვრებლებმა მეორე დილით საკუთარ ეზოში აფეთქებული ტანკსაწინააღმდეგო ყუმბარსატყორცნის ჭურვებიც აღმოაჩინეს. იყავ ჩავერით პადრებში, ჩავერით თელეღამე იაშიკებზე, ბავშვები იქ ჩავიყვანეთ, როლი პატარა ბავშვი იქ ჩავიყვანეთ, იქ გავათედე იქ თელეღამე. დიდი ხანი იყო სროლები? ვაიმე, თელეღამე თითქმის 4 საათამდენ იყო. 4 საათამდენ იყო სროლაი. რამხელა იმებს ისროდნენ, ან ახლა დაეცემო. ეს ჩვენი სახლი დაგრეული არის შიგნიდან. დაზიანდა ასევე სახლების ინტერიერიც. ნატყვიარები ცხადყოფს, რომ სროლა დამიზნებით იყო ნაწარმოები. სულ დღეში ვარ ჩვენ. აბა დაინახე ტანჯერები რა დღეში. სუ ჩაცხრილულია იქ ჩარჩუები. პირდაპირ ეს არის ხელხაზე, ეს. ამას უმიზნებ ეს სულ. და ერთი მეზობელი არის კიდევ. ასეთი მასშტაბის ინციდენტი ქართულ-ოსური კონფლიქტის ზონაში დიდი ხანია არ დაფიქსირებულა. ქართველი სამშვიდობოები 14 ივნისის ღამეს წინასწარ დაგეგმილ პროვოკაციაზე არ წამოეგნენ. სამშვიდობო ძალების გაერთიანებული შტაბის სამშვიდობო ოპერაციების შტაბის უფროსის მამუკა ყურაშვილის განცხადებით, ამგვარი ინციდენტები რეგიონში სიტუაციას უკიდურესად ძაბავს. კიდე ერთი გარკვეული ცდელობა ჰქონდათ ჩავეთრიეთ ფართომასშტაბიან საბრძოლო მოქმედებებში და ვაშინჯეს უბრალოდ კიდე ამდენი ხანი არ ყოფილა. მე მინდა განსაკუთრებით აღნიშნო, რომ პირველი ბრიგადის მეთეთ ბატალიონი მოწოდების დონეზე აღმოჩნდა, მეჭი ასვეპარებოდა, იმიტომ რომ როგორც წესი მოტივირებული ბატალიონები ჩამოგდის. იყო სწორი შეფასება სიტუაციის და ადეკვატურად წესების მიხედვით იმოქმედეს. მე მინდა ისარგებლო შემთხვევით და მადლობა გამოუცხადო თვითონ. ინციდენტს რეგიონში არსებული მონიტორინგის ჯგუფი სწავლობს. აქვე აღსანიშნავია, რომ ბოლო დროს მონიტორინგის შედეგებმა ცხადყო, რომ დაძაბულობის ინიციატორები სწორედ ის ბანდფორმირებები არიან, რომლებიც რეგიონის მოსახლეობას მშვიდი ცხოვრების საშუალებას არ აძლევენ.